მიამჩნდება ეს არის შეხვედრები ქალაქის ლაუნჯში. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ მსახიობი და რეჟისორი ვანო ხუციშვილი. ჯერ მსახიობი, მერე უკვე რეჟისორი. ახლა ხანს დაამთავრე სარეჟისორო. რატომ მოხდა ეს? გადარჩევის პრინციპი იყო, რომ უფრო მეტი მსახიობია ვიდრე რეჟისორი, თუ რატომ ვარ? ალბათ რაღაცა შინაგანმა მოთხოვნამ გადაწყვიტა ეს ყველაფერი. თავის დროზე მიფიქრია, ოღონდ რომ სარეჟისოროზე, მაგრამ რაღაცა გამბედაობა არ მეყო, რაღაცა სულ ფიქრობდი, რაღაცა სხვა გამოცდილება უნდა ქონდეს. და მე ალბათ რაღაცა ყველა ეტაპი გავიარე რა და ბოლოს მაინც მივედი იქამდე, რაც მინდა. და ახლა როგორც წარმოგიდგენი, ხო, მსახიობი და რეჟისორი უკვე მსახიობი არა. უკვე მსახიობი არა. არა, მე აღარ ვითამაშებ. აღარც ერთი სპექტაკლი აღარ დაიტოვე, სადაც თამაშო? აი, ერთი სპექტაკლი დავიტოვე თავის, აი, გიორგი სიხარულიძემ დადგა ეს პიესა ბამბაზიის სამოთხე ნინო სადღობელაშვილის, რომელსაც ქუთაისის მესხიშვილის თეატრში ვთამაშობდა. აი, ამას ვითამაშებ, სადამდეც იქნება ეს სპექტაკლი თავისი იდეიდან გამომდინარე. ალბათ რეჟისორს რაღაც სამსახიობო განათლებაც უნდა ქონდეს. მე მგონი ეს უფრო კარგია, რომ მსახიობებთან მე უფრო კომფორტულად იმუშაოს რეჟისორმა. გამოგადგა ხო? თავისთავად კი, თავის დროზე მიხელ თუმანიშვილი სპეციალურად აკეთებდა ესეთ მიზნობრივ ჯგუფს, რეჟისორები და მსახიობები, და რეჟისორებსაც ათამაშებდა ხოლმე, რომ მათ გამოცდილება მიეღოთ. და მე რა გამოცდილებაც მაქვს სამსახიობო, კი, მადგება ნამდვილად მსახიობებთან ურთიერთობაში, სამსახიობო სტატუსთან მიმართებაში. და მე თვითონ როცა დგავ ამ ყველაფერს, ხო, რაღაცა შენ ამბავს, როცა ყვები, რომ იცი ფასი რა არის, რა უნდა აკეთოს მსახიობმა, როგორ უნდა წარმოეჩინო და რომ მაინც რაც არ უნდა მოხდეს, ხო, მაინც წინაპლანზე არის მსახიობი. თანამედროვე ხელოვნების სხვადასხვა დარგში ხშირად აღნიშნავენ, რომ არ ყავს გმირები, სადაც გვაჩვენებენ მათ შინაგან მდგომარეობას, რა უჭირთ ამ გმირებს და ხშირად სათქმელიც იკარგება შესაძლებლად გმირის არარსებობის გამო. თეატრში როგორ არის? ან რატომ არის ეს პრობლემა შენი აზრით? მე მგონი რაღაც თემის გაგრძელებაც გამო. საერთოდ გმირის პრობლემა ყველა ეპოქაშია, ყველა საკითხშია საერთოდ. და თვითონ ლიტერატურულადაც როცა გმირზე იქმნება, ხო, ასე ვთქვათ, ესა თუ ის ნაწარმოები, ალბათ ეს არის რაღაცა თავისთავად დეფიციტი გმირის და მაინც რეალობის ასახვა ხო არ არის ხელოვნება. ეს არის რაღაცა ახალი მოდელის შექმნა. თუმცა გამოძახილი მაინც არის. აუცილებლად, კი, არა, რა თქმა უნდა. შეიძლება რეალურადაც გმირები რომ აღარ არსებობენ, ამის ბრალია? მე მაინც ესე ვფიქრობ რა. რომ არსებობდნენ რეალურად, ხო? უკვე აღარ დაჭირდება ამას გამოგონება, რაღაცა ფორმაში მოქცევა და ასე შემდეგ და ისე მიწოდება. ამას ჩვენ თვითონ დავინახავთ, როცა არ არის, ხო? ჩვენ გვქმნით ხოლმე რა გმირებს და რა შეიძლება თეატრში, სხვადასხვა აი ქართულმა თეატრმა, თანამედროვე ქართულმა თეატრმა დაკარგა გმირები. დაკარგა ამბავი. რეჟისორები ამბავს ვეღარ ყვებიან? აღარ უყვებით. აღარ უყვებით. მე ხა არ მინდა ვიღაცებზე ვისაუბრო და რაღაც კონკრეტულ მაგალითებზე, მაგრამ აი დღეს დეფიციტი არის, მე რომ მივდივარ სპექტაკლზე, ალბათ ჩემ სპექტაკლზეც ვიღაცა იტყვის ამას, რომ ცი რა არის, უფრო უნდა იყოს გამართული. თემურ ჩხეიძემ რომ ნახა სპექტაკლი, მითხა რომ ცი რა არის ამბავი, უფრო ზუსტად უნდა მოდიოდეს ჩემამდე. თემურ ჩხეიძე იყო თქვენს ბოლო სპექტაკლზე, ესე ვთქვათ. ბოლოს და პირველ. ამჟამად ბოლოზე და პირველზე, ასე თუ ისე დიდ სცენაზე, კი, ფართო მაყურებლის წინაშე, ნუ ეს არ არის ერთი მსახიობის თეატრი, გაცილებით მეტი მაყურებელი არის, ვთქვათ, თავისუფალ თეატრში, იბსენის თოჯინების სახლი. რთული პიესა საკმაოდ. კი, საკმაოდ რთული პიესაა და საკმაოდ საინტერესო დრამატურგი არის. ვერ ვიტყვი, რომ ეს პიესა მიყვარდა. მე უფრო მინდოდა ჩემი თავი მომესინჯა, მე რამდენად ვისწავლე ხელობა. და ალბათ სწავლის პერიოდში და მთელი ცხოვრებაც ეგარი რა, რომ თავი ხელობა ისწავლოთ, რა ნიჭს და ასე შემდეგ. ნუ ნიჭი ან გაქვს ან არ გაქვს, ეგ თავი თემაო. და გადავწყვიტე, რომ ამეღო კლასიკა და ამეღო იბსენი, იმიტომ რომ არის ძალიან მყარი დრამატურგია, თავისი ისეთი მყარი ისენი აქვს, რა ქვია, ასე ვთქვათ, ფაბულა დრამატურგიული, რომელიც არ გაგიშვებს.
თუმცა დამითანხმები იმაშიც, რომ ყარი დრამატურგიის გარდა რეჟისორებსა სპექტაკლს დგამს თან მით უმეტეს დღეს 21 საუკუნეში, როცა ინტერნეტმა ბევრი რამე წაართვა ხელოვნების სხვადასხვა დარგებს, იმაზეც უნდა იფიქროს, რომ რაღაცა პოპულარიზაცია იყოს, ანუ პოპულარული იყოს ცოტა მაყურებლისთვისაც, ხო გინდა რომ მაყურებელმაც იაროს. იყო ამაზე საუბარი, რომ არ არის ეს რაღაცა იმ მაყურებელზე გათვლილი სპექტაკლი, რომელიც ამ თეატრში დადის, მაგრამ ბატონმა ავტომატს მიხრა, ხო, და მეც ასე შევთანხმდით რა, რომ ეხლა მთავარი არ არის ჩემთვის რაღაცა მაყურებელზე გათვლილი სპექტაკლების დადგმა და ასე შემდეგ. ეს ალბათ მოვა თავის დროზეც რა, ნახოთ როგორ განვითარდება, ხო, რომ მოგიწევს იმის დადგმა, რაც არ გინდა, რაღაცა შეკვეთა იქნება, ეს იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, უნდა ვაკეთო ის, რომ მე რაღაცა როგორც ინდივიდი რაღაცა ვიპოვო ჩემი თავი, ხო, აი ამ ყველაფერში, ამ დიდ, ასე თქვა, დიდი თეატრი რა, სივრცე, ხო, მე ვფიქრობ, რომ უნდა გავაკეთო ის, რაც სადაც მე ვფიქრობ. და ამას როგორ მიიღებს მაყურებელი, ხო? ამასაც სწავლა უნდა მე რა. მე როგორ იურთიერთო მაყურებელთან რა. და ბოლოს ჩვენი საუბრის მიწურულს, აი როგორ ხედავს ვანო ხუციშვილი ქართულ თანამედროვე თეატრში თავის მომავალს? ყველა ხელოვანს და ყველა ადამიანს უნდა მეტი ყოველთვის. მაგრამ ჩვენ ქვეყანაში, ხო, არის მაინც ამის საშუალება, რომ რეალიზება მოახდინო. ოპტიმისტურად ხარ? აბსოლუტურად ოპტიმისტურად ვარ, იმიტომ რომ თუ ხელოვნებაზეა საუბარი და ხელოვანი თუ ვერ იპოვის თავის ნიშას, აუცილებელი არ არის, რომ ვიღაცამ კარები გაგიხოს. თუმცა კი აუცილებელიც არის ეგ, მაგრამ თუ რაღაცა გაწუხებს, ხო, აუცილებლად გააკეთებ, იმიტომ რომ აი პირველი სპექტაკლი, ხო, მე როცა შემაწუხა რო ის, ხო, მე წავედი და სკოლაში დავდგი და მე ჩემი სათქმელი ვთქვი. მე იქ დავპატიჟე ის ხალხი, ვისი აზრიც მაინტერესებდა, რისთვისაც ვაკეთებდი და მაინც არ დავიტოვე ჩემში. მთავარი არის რომ სათქმელი კონდეს და ყველგან იტყვი ამას. ყველგან იტყვი აუცილებლად რა, ყოველთვის ვამბობ, არა აქვს მნიშვნელობა სად. მნიშვნელობა აქვს რას აკეთებ. ძალიან კარგი, მე წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვია და შენთან ერთად ვისაუბრე. დიდი მადლობა. ვანო ხუციშვილი, დაიმახსოვრეთ კარგად ეს სახელი და გვარი. მე გემშვიდობებით, ეს გახდათ შეხვედრები ქალაქურში, დიდი მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის.